2021 წელს მიღწეული წარმატებისთვის გორში სპორტსმენები, მათი მწვრთნელები და გუნდები დააჯილდოეს სპორტსმენებს ფულადი პრიზები და სამახსოვრო საჩუქრები გადაეცათ, რაც შეეხება ოლიმპიურ პრიზიორებს, მათ საგზურებით უსახსოვრეს. წლის მთავარი სპორტული ღონისძიება გორის მუნიციპალიტეტის მერიის ორგანიზებით და სპორტის განვითარების ხელშეწყობის სააგენტოს მხარდაჭერით განხორციელდა. დაჯილდოების ცერემონია გორის სპორტის სასახლეში COVID-19 პრევენციის მიზნით დაწესებული ყველა რეგულაციის დაცვით გაიმართა. ყველა წარმატებას თან ახლავს პასუხისგებლობა. პასუხისგებლობა, რომ იმას, ვინც შენ სუკად მოდის, იმას მისცეს სწორი მაგალითი, არა წარმატებისა, არა იმის, თუ როგორ მიაღწია ამ წარმატებას. და სპორტში წარმატება შრომის მოყვარეობის გარეშე არ არსებობს. აი, პირველი რასაც ვაფასებ ჩვენს სახელოვან სპორტსმენებში, ეს არის მათი შრომის მოყვარეობა, მათი ნებისყოფა, რითაც მათ მიაღწიეს ამ წარმატებას. სასიამოვნო გარემო იყო, მადლობა ყურადღებისთვის. ჩემთვის ძალიან წარმატებული წელი იყო, გავხდი ოლიმპიური თამაშების ვერცხლის პრიზიორი და მსოფლიოს ჩემპიონი. ბედნიერი ვარ, რომ დიდი წვალებისა და შრომის შემდეგ დამიფასდა, მივიღე სასურველი შედეგი. მინდა მივულოცო დამდეგი შობა ახალი წელი, უსურებ წარმატებებს და ბედნიერებს. წლევანდელი წელი ჩემთვის იყო ძალიან კარგი. ევროპის ჩემპიონატზე ავიღე მეორე ადგილი და ტოკიოს ოლიმპიურ თამაშებზე ავიღე მეორე ადგილი. წარმატებული წელიწადი გამოდგა ეს ჩემთვის. მინდა მადლობა გადაუხადო გორის მერს ლადო ხენჩიკაშვილს დღევანდელი დღესთვის. მან გამოიჩინა ყურადღება და დღეს დაგვაფასა აქ და მინდა ყველა იმ ადამიანს მადლობა გადაუხადო, ვინც გვერდში გვიდგას. წლევანდელ წელს შევაფასებ დადებითად, ცუდი წელი ნამდვილად არ იყო. რა თქმა უნდა, შემეძლო უკეთესად გამოსვლა ოლიმპიადაზე და ჩემ თავისგან მაქსიმუმს ვითხო, თუმცა არც ამაზე ვარ უკმაყოფილო. შემდეგი წლისთვის და შემდეგი ოლიმპიადისთვის ვეცდები გამაუმჯობესო. დღევანდელი დაჯილდოება კიდევ ძალიან კარგი ტრადიცია, ეს იმედია, რომ მომავალ წელსაც და ყოველთვის აღინიშნება ასე. ძალიან მოტივაციას აძლევს ყველა სპორტსმენს ეს ღონისძიება, ძალიან მაგარი იქნება. ეს ტრადიციულად ყოველ წელს ტარდება ქალაქ გორში, იმის მიუხედავად, რომ ძალიან ბევრი წარმატებული სპორტსმენი არის სამ რეგიონში და მერია და სპორტის და სააგენტოს ყველანაირად ხელს გვიწყობენ, რომ ჩვენი წარმატებით ვიასპარეზოთ და სტიმულს გვაძლევენ ამ ყველაფერში. მოგეხსენებათ, წლევანდელი წელი გამოირჩევა სპორტული ღონისძიებებით. იქიდან გამომდინარე, ოლიმპიური თამაშები იყო. ოლიმპიური თამაშები ის უმაღლესი მწვერვალია სპორტში, რასაც ყველა სპორტსმენი ისურვებდა. ამ მხრივ ფუფუნება ჰქონდა, 4 სპორტსმენი იყო ოლიმპიურ თამაშებზე წარდგენილი ქალაქ გორიდან, 3 ვერცხლის მედალი აიღო, ასევე სხვადასხვა შეჯიბრებში მიიღეს გორელმა სპორტსმენებმა მონაწილეობა კონტინენტის ჩემპიონატებზე. ყავს კონტინენტის ჩემპიონები, მსოფლიო ჩემპიონები, პრიზიორები, საქართველოს ჩემპიონები და ყველა ეს სპორტსმენები დაჯილდოვდნენ დღევანდელ დღეს. ჩვენ ვამაყობთ, ეს არის ჩვენი წარჩინებული, ჩვენი წარმატებული სპორტსმენები და ვფიქრობ, რომ ეს მცირედია მათი იმ შედეგებისა და მათი წარმატებებისა, რომლითაც ჩვენი მუნიციპალიტეტი გამოირჩევა. და საერთოდ ვფიქრობ, სპორტი უნდა იყოს ყოველთვის წახალისებული, რომ ეს იყოს მაგალითი ჩვენი ახალგაზრდობისთვის და ჩვენი მომავალი, ჩვენი ახალგაზრდები იყვნენ გადართული ჯანმრთელი ცხოვრების წესზე. 2021 წელს სპორტსმენებმა, ვინც კი მიაღწია გარკვეულ წარმატებებს, ეს იყო მსოფლიოს, ევროპის, ასევე საქართველოს ჩემპიონები და პრიზიორები, ყველას გადაეცათ ფასიანი საჩუქრები და გორის მუნიციპალიტეტმა გამოთქვა მადლიერება, ასე გამოხატა მადლიერება, რათა ამ სპორტსმენებისთვის სტიმული ყოფილიყო, რომ შემდგომში 2022 წელიც, რა თქმა უნდა, ასევე წარმატებული იყოს. მადლობას მოუხდით თითოეულ ორგანიზატორს და იმ ადამიანებს, ვინც დღევანდელ დღეს იღეს მონაწილეობა და რა თქმა უნდა იმ სპორტსმენებს, რომლებმაც მთელი წლის განმავლობაში ჩვენ თითოეული, როგორც გორელი, ასევე თითოეული ის ადამიანი ასე გაგვახარეს და ამათი წარმატებები, რა თქმა უნდა, თითოეული შედეგი ვამაყობთ ყოველთვის.